დალი დამეთანხმები რომ არ არის აუცილებელი იყო ექიმი და საქმის სპეციალისტი, ყველასათვის ცნობილია რომ ერთ-ერთი ვერაგი დაავადება, ინფექციურ-ტოქსიური დაავადება ეს არის ბოტულიზმი, რომელსაც იწვევს ანაერობული მიკროორგანიზმის სახელწოდებით Clostridium botulinum. ახლა რა ხდება ლათინურად ძეხს ნიშნავს ბოტულს. და ეს პირდაპირ თვითონ ამის მიერ გამომუშავებული ტოქსინი მოქმედებს ადამიანზე და კერძოდ მის ცენტრალურ ნერვულ სისტემაზე. აი ბოტულისთან დაკავშირებით სასაუბროთ დღეს მოვიწვიეთ სურსათის უნებლობის ექსპერტი ქალბატონი ეკა გიგაური მოგესალმებით. მოგესალმებით. დილამშვიდობისა ქალბატონო. ამ ბოლო პერიოდში საკმაოდ აქტუალური გახდა ბოტულიზმი, ის პრობლემები, რაც კვებასთან არის დაკავშირებული და მოდით დავიწყოთ რა არის ბოტულიზმი. დიახ. თვითონ ბოტულიზმი, როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, ეს არის დაავადება, რომელსაც იწვევს ესეთი მიკროორგანიზმი Clostridium botulinum, რომელიც თავისთავად ვითარდება მხოლოდ ანაერობულ პირობებში. მას ჰაერთან შეხებაში, თქვათ, ერთი და იგივე პროდუქტი, მაგალითად, დამწნილებული კიტრის წნილი, რომელიც იქნება დახუფული და დაკონსერვებული და ღია პირობებში დამზადებული, ეს Clostridium botulinum განვითარდება ისეთ პირობებში, სადაც იქნება კონსერვაცია და სადაც არ იქნება ჰაერი, ანუ ანაერობულ პირობებში. შესაბამისად, ჩვენ უნდა ვუფრთხილდეთ ესეთ პროდუქტებს, რომელიც არის ან დავაკუმებული, ან უჰაერო სივრცეში, ან დაკონსერვებული და დამზადებული ისეთი პროდუქტებისგან, რომელიც მიწასთან ახლოს იზრდება. აი მაგალითად, თუ ეს იქნება ბოსტნეული, ეს იქნება ლობიო, წიწაკა, ბადრიჯანი, რაც ნიადაგთან ახლოს არის. იმიტომ რომ ეს ასე ვთქვათ, Clostridium botulinum, ესეთი მიკროორგანიზმი აღმოჩენილია მიწაში, წყალში, ორგანიზმში თვითონ ცხოველების, თევზის შინაგან შიგნით ორგანიზმში, შესაბამისად დაავადებაც იქიდან მომდინარეობს. ამიტომ, როდესაც ჩვენი, ასე ვთქვათ, მსმენელები გადაწყვეტენ, რომ უნდა დაამზადონ სახლის პირობებში კონსერვი, აუცილებლად უნდა გაითვალისწინონ სამი რამ. უნდა კარგად გაირეცხოს ის პროდუქტი, რისგანაც მზადდება ეს, ასე ვთქვათ, კონსერვი, განსაკუთრებით როგორც ვიძახიან, რაც უფრო ახლოს არის მიწასთან, მით უფრო სახიფათოა. შემდგომ აუცილებლად უნდა იყოს მჟავე გარემო, რადგანაც Clostridium botulinum ამ, ასე ვთქვათ, მიკროორგანიზმს არ უყვარს ეს მჟავე გარემო და ტოქსინი, რომელიც ანაერობულ პირობებში წარმოიქმნება, ვერ ცოცხლობს მჟავე გარემოში. ამიტომ უნდა იყოს სუფთა, მჟავე და თუ ვთქვათ, ეს იქნება დაკონსერვებული, აუცილებლად უნდა იყოს მაღალი ტემპერატურა დუღილის. ინდუსტრიაში, როდესაც მზადდება ესეთი ტიპის კონსერვები, ტემპერატურა, ასე ვთქვათ, დამზადების არის ხოლმე 121 გრადუსი, რასაც ჩვენ სახლის პირობებში ვერ ვახორციელებთ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ესეთი აბაზანები, სადაც ვადუღებთ წყალს, ვდგავთ შიგნით კონსერვებს და ვცდილობთ, რომ ასე ვთქვათ, ის მიკრობიოლოგიური საფრთხე, რომელიც მასშია, ასე ვთქვათ, ამ პროდუქტებში, რომ ის გაუვნებელყოფდეს, ხო? ამიტომ სახლში დამზადებული კონსერვი სახიფათოა ამ თვალსაზრისით. სტატისტიკურად ძალიან ხშირი შემთხვევები ბოტულინიუმის არ ხდება ხოლმე, მაგრამ სახიფათო იმით არის, რომ ესეთი შემთხვევები ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე ლეტალური. ამიტომ ჩვენ მეტად უნდა გავფრთხილდეთ, თუ გადავწყვეტ სახლში ამ კონსერვის დამზადებას, მაინც და მაინც უნდა იყოს მჟავე გარემო, რადგანაც მჟავე გარემოში უჭირს ამ მიკროორგანიზმს და შემდგომ სპორებს, რომელიც წარმოიქმნება ამ Clostridium botulinum-ისგან, ბოტულოტოქსინი, ესეთი სახელწოდებით, მათ უჭირთ განვითარება ასეთ სივრცეში. თანაუცილებელი პირობა ეს რომ ეს უნდა იყოს აუცილებლად კარგად გარეცხილი, იმიტომ რომ ჰიგიენური პირობები მეტად მნიშვნელოვანია. ჩვეულებრივად ისინი, როდესაც ბუნებაში ეს არის სპორების სახით. სპორა კიდე ყველას მოგეხსენებათ, რომ ეს არის უბრალოდ მედეგი მდგომარეობა,
რომელმაც შეიძლება ადამიანი არ დააზიანოს. ეს დაზიანება მოდის მხოლოდ იმის შემდეგ, რაც იქიდან ტოქსინი გამოიყოფა. რა თქმა უნდა. აი ქალბატონო, ბევრი მითი არსებობს ხო ბოტულიზმთან დაკავშირებული, გავრცელებული ხალხში. მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული ალბათ არის ის, რომ ბოტულიზმი ცხოვრობს მხოლოდ ხორცზე. რაც წეგან თქვენ კი საუბრეთ და გავიგეთ, მაგრამ მაინც ამას კიდევ ერთხელ ხაზი რომ გავუსვათ. ასევე კიდევ მაინტერესებს იმ მითის დამსხვრევა თქვენთან ერთად, როგორიც არის ხარშვის 25-30 წუთი საკმარისია იმისთვის, რომ განადგურდეს ბოტულიზმი, რაც ასევე მითია. დიახ, რაც შეეხება ხორცს, ხორცში შეიძლება რომ განვითარდეს ბოტულინიუმის ტოქსინი კონსერვში, მხოლოდ ეს უნდა იყოს კონსერვი და ანაერობული პირობები. 30 წუთი ესეთ გაიჟღერა და ხდება ხოლმე ესე თქმა, რომ აი მე 30 წუთი ვადუღეს ყოველდღე. ანუ ეს არ არის საკმარისი სახლის პირობებში, რომ ეს ბოტულინიუმის ტოქსინი, ასე ვთქვათ, იყოს არ იყოს გამოყოფილი. 30 წუთი, 30-დან 40 წუთამდე ყოფნის მხოლოდ ინდუსტრიულ პირობებში, სადაც ხდება ავტოკლავირება, წნევის პირობებში 121 გრადუსის შექმნა. იმ 121 გრადუსზე უკვე სპორაც კვდება და ტოქსინი არ წარმოიქმნება. ამიტომ უნდა ვიცოდეთ ეს, რომ სახლის პირობებში ხორცის კონსერვი, თევზის კონსერვი, ვთქვათ, ბოსტნეულის კონსერვი, რომელიც არის დაბალმჟავიანი, რადგანაც არც თევზის კონსერვს არ უკეთებენ ხოლმე ლიმონმჟავას ან ძმარს და არც ხორცს, ხო? ეხლა ხანს გავრცელებულია ეს, რაც იყო ლეტალური შედეგი, როგორც ითქვა, იყო წიწაკის კონსერვი, რომელიც Z-ში იყო დამზადებული. აი მინდა ვთქვა კიდე Z-თან მიმართებაში ესეთი რამ, რომ როდესაც Z-თან ერთად არის ეს დამზადებული პროდუქტი, ხო? Z-ი ნაკლებ, ანუ უფრო უარეს მდგომარეობას ქმნის, ასე ვთქვათ. კი, რა თქმა, სახიფათო უარეს, იმიტომ რომ მასში კიდე ჟანგბადი და ანაერობული პირობები უფრო უკეთესად, ასე ვთქვათ, არის და ამ მიკროორგანიზმს, ასე ვთქვათ, Clostridium botulinum's უფრო კარგი პირობები ექნება მჟავის გარეშე სივრცეში აი ამის განვითარების. ამიტომ ყველაზე მთავარი, რომ ჩვენ ესეთი საფრთხე, ასე ვთქვათ, ჩვენს წინაშე არ დადგეს, თუ მაინც და მაინც გვინდა სახლის პირობებში რომ დავამზადოთ. ეს უნდა იყოს აუცილებლად მჟავე გარემო და უნდა იყოს აუცილებლად ჰიგიენური პირობები, როგორც თქვენ ბრძანეთ. ანუ უნდა იყოს კარგად გასუფთავებული, არა, ვთქვათ, ერთ თასში გარეცხილი, არამედ გამდინარე წყლის ქვეშ და ის მიწის ნაწილაკები, ხო, რაც შეიძლება რომ შეყვეს, ვთქვათ, ამ პროდუქტს, შეიძლება თვითონ ბოსტნეულს არა, მაგრამ ვანილს, რომელიც იღებს მონაწილეობას კონსერვირებაში, ხო, როგორც შესაგემოვნებლად იციან ხოლმე. ამიტომ ანუ ჰიგიენა, საერთოდ უარი ვთქვათ მოხუფვაზე. ესეც ერთ-ერთი გამოსავალი ის კონსერვი, რომელიც არ იქნება მჟავე, კატეგორიულად ვთქვათ უარი ამაზე, რადგანაც საფრთხე დიდია. ამ თემაზე რო საუბრობ ხოლმე, საუბრობენ იმაზეც ჩემი მეგობრებიც, მსმენელები, რომ აბა ჩვენ რო სახში ვამზადებთ კონსერვს, რატომ არ არის, აი ბებია ამზადებდა მთელი ცხოვრება, დედა ამზადებდა და არაფერი არ დაგვემართა. ანუ სავარაუდოდ ამ ადამიანებს ჰქონდათ ჰიგიენური სწორი პირობები, მაგრამ ეს არ გამორიცხავს იმას, რომ ნაყიდი ან ჩვენ თვითონვე დამზადებული პროდუქტი რომ გამოგვივიდეს ესეთი სახიფათო და ადამიანის ჯანმრთელობისთვის ესეთი ლეტალური შედეგი ხდება. ბუდის ყოფით ყველაზე მნიშვნელოვანი კიდე ის არის, რომ ამ კონსერვს ვიზუალურად არაფერი არ ემჩნევა. არ არის. ხო, ესეც ერთ-ერთი მითია ამობურცული კონსერვი, რომ ამობურცული და აირების წარმოქმნა სხვა, ასე ვთქვათ, ბომბაჟი ქვია მაგას, სხვა მიკროორგანიზმს უფრო მეტად შეუძლია ვიდრე ბოტულინიუმის, ასე ვთქვათ, Clostridium botulinum's და ამიტომ ის რომ ამობურცული არ არის, ჩვენ ეს არაფერს ბევრს არ გვეუბნება, არც გემოექნება შეცვლილი, არც ვიზუალურად არ იქნება, არც კონსისტენცია, არც შებურული არ იქნება, ამიტომ არის ძალიან საშიში, რომ ჩვენ ვერ ვამჩნევთ ამას თუ რაჭს. აგრეთვე კიდე მინდა ვთქვა, რომ Clostridium botulinum's შედეგად გამოყოფილი ტოქსინი შეიძლება იყოს დავაკუმებულ პროდუქტებში, სახიფათოა დავაკუმებულ თევზშიც, იმიტომ რომ თევზის ნაწლავებში ცხოვრობს ეს სახიფათო, ასე ვთქვათ, მიკროორგანიზმი და მნიშვნელოვანია რომ ვიცოდეთ იმას, რასაც იქნებდა დავაკუმებულს ყიდულობთ, იყოს აუცილებლად ინდუსტრიულ პირობებში წარმოებული პროდუქტი, რომელსაც ექნება ეტიკეტი, რომელსაც ექნება მიკვლევადობისთვის კომპანიის დასახელება, შენახვის პირობები, ტემპერატურა აუცილებლად უნდა
იყოს გათვალისწინებული და სწორ ტემპერატურაზე უნდა იყოს ეს ნაყიდი. ამიტომ მე ვურჩევდი, რომ მხოლოდ ლიცენზირებულ, მხოლოდ აღიარებულ მარკეტებში იყოს ეს ნაყიდი და ისეთ მარკეტებში, სადაც ესეთი მაღალი რისკის პროდუქტისთვის ტემპერატურული პირობებიც დაცულია. ესე მე არც გამიგია სხვათა შორის, რომ ხორცის მომხდარ იყო სახლის პირობები. არა, მაგრამ არა, მითი არსებობს, რომ ცხოვრობს ბოტულიზმი ხორცზე, მაგრამ ეს კი და გითხარით კიდევაც, რომ ძეხვიდან მოდის სახელწოდებაც ესეცია, ხო, ძეხვი ითარგმნება როგორც ძეხვი. ორივესთან მექნება ალბათ კითხვა ამ შემთხვევაში ჯონისთანაც. სიმპტომებზე რომ თქვათ 1-2 სიტყვა, მაინც რომ დაუშვათ და დადგა ეს მომენტი. მე როგორც სამედიცინო სფერის წარმომადგენელი არ ვარ, მაგრამ ზოგადი ინფორმაცია მეც ესეთი მაქვს, რომ გაორება ხდება თვალის, ანუ ასე ვთქვათ, ვიცი რომ კუნთოვანი სისტემის მოდუნება ხდება და წყლის ყლაპვის, ასე ვთქვათ, ეფექტიც არ შეიძლება რომ წყალი გადაყლაპოს ადამიანმა, მეტყველება, ასე ვთქვათ, უჭირს, მაგრამ პირველი რამოდენიმე საათი ჩვეულებრივი ინტოქსიკაციის სახით გამოიხატება, შეიძლება გულისრევაც იყოს, ვთქვათ, ფაღარათიც, მაგრამ მერე კუნთები იმდენად დუმდება, რომ პერისტალტიკაც კი აღარ არის უკვე ასე ვთქვათ სახეზე მიმიკაზე მიმიკა უკვე ეს პირდაპირ ცენტრალურ ნერვულ სისტემაზე მუშაობს, თვალები აქვს ესე ატრიალებული კუთუთოები. ანუ განგაში ზარი უნდა ატყდეს მაშინ, როცა დაუშვათ არის თვალებში გაორება, ხო, ზოგადი უძლურება. პირველი სიმპტომი თვალებში გაორება, წყლის ყლაპის გაჭირვება, გართულება. კი, გართულება და რაც შეიძლება სწრაფად უკვე სამედიცინო დაწესებულებამდე მისვლა, იქ მაშინ ვერ რეანიმაციული, ასე ვთქვათ, ჩართულობა, რომ ეს შედეგი იყოს, რაც შეიძლება აქ არის 4 საათიდან იწყება უკვე 4 საათი გამოვლინება 4 საათიდან 46 საათამდე უნდა მოხდეს აი ამის რაღაცნაირად კუპირება, იმიტომ რომ მე უკვე ფაქტობრივად ლეტალური შემთხვევებია ძალიან დიდი რაოდენობა. სუნთქვის უკმარისობით ხდება უკვე ლეტალური შედეგი. ამიტომ ჩვენ უნდა, ასე ვთქვათ, საპირწონეთ, რომ გვინდა სახლის კონსერვი, რომელიც მჟავი არ არის, ისეთი ვთქვა დავამზადოთ თუ შეიძლება რომ იშვიათი, მაგრამ ძალიან ვერაგი დაავადება და შემდგომ ლეტალური შედეგით მივიღოთ, ну, ეგ უნდა ჩვენ თვითონ ასე ვთქვათ ერთმანეთ რაღაც ჩვენ თავს გაუზიაროთ და უთხრათ, რომ გვინდა თუ არა სახლის პირობებში ესეთი საშიში კონსერვების დამზადება. ნამდვილად. მოგლეთ რომ შევაჯამოთ ახლა, რომ უთხრათ ჩვენს დიასახლისებს და საერთოდ ჩვენ სახლიკაცებს და ოჯახის წევრებს რას უნდა მოვერიდოთ? მე საერთოდ ვთვლი, რომ მოხუფვას მოვერიდოთ. იცით რა, ადამიანებს მოყვარულებს, რომელსაც უყვარს კონსერვირებული პროდუქტები, შეიძლება ჩვენ ესე ვერ გადავარწმუნოთ ამის დამზადება, მაგრამ რადგანაც ჩვენ უკვე ვინც გადაწყვეტს ამის დამზადებას, ჰიგიენური პირობების დაცვა აუცილებლად არის მნიშვნელოვანი. განსაკუთრებულად იმ ბოსტნეულის, რომელიც მიწასთან ახლოს არის, რადგანაც თქვენ სწორად მითხარით, ხორცის კონსერვს სახლში ვინ ამზადებს, ანუ არავინ არ ამზადებს, ის ძალიან ალბათ იშვიათი შემთხვევა არის. ამიტომ ჰიგიენა, მჟავე არე, რომელიც არ უყვარს Clostridium botulinum's და უნდა იყოს აუცილებლად, რა ვიცი რა ურჩიოთ, რომ იყოს ეს ყველაფერი ძალიან სუფთად დამზადებული. სისუფთავე არა მხოლოდ პროდუქტების, არამედ ჩვენი პირადი სისუფთავე, ჰიგიენა ხელის, ჰიგიენა ჭურჭლის, რომელშიც ვამზადებთ და სწორი სტერილიზაციის პირობები. ძალიან დიდი მადლობა. ქალბატონი ეკა გიგაური იყო ჩვენი სტუმარი.